თბილისიდან საგანგაშო სიგნალები მოდის. ამ განცხადებას ევროპარლამენტის წევრი ნორიკა ნიკოლაი აკეთებს. დეპუტატი თბილისში ვიზიტით მყოფ ევროსაბჭოს პრეზიდენტს რჩევებს აძლევს და სთხოვს. საქართველოს მთავრობისგან ცარიელი სიტყვების მოსმენის ნაცვლად მას რეალური ქმედების განხორციელება მოსთხოვს. ნორიკა ასევე ჰერმან ვან რომპეის მიმართავს და სთხოვს ღია დისკუსია გამართოს იმ შეშფოთების შესახებ, რასაც საქართველოში არსებული წინა საარჩევნო გარემო იწვევს. რუმინელი ნორიკა ნიკოლაი ევროპარლამენტში ლიბერალ-დემოკრატების ალიანსის წევრია. ნაცხვეთ მისი განცხადებიდან. ოქტომბერში დაგეგმილი არჩევნები იქნება რეალური ტესტი საქართველოს დემოკრატიულობის შესაფასებლად. იმეც გამოთქვამთ, რომ ქვეყანა შექმნის უფრო მომწიფებულ პოლიტიკურ გარემოს დემოკრატიის გასაძლიერებლად, ამბობს ევროპარლამენტის წევრი.